აქ ამ მიწაზე იბრძოდნენ ისინი საუკუნეების განმავლობაში საკუთარი ქვეყნისა და რელიგიის დასაცავად, რა მოუვიდათ ლაზარეს შთამომავლებს პროტესტი. სერბებს არ უნდათ რომ წამლები ბალკანეთს მაშინ გამოუწერონ, როცა ავად ევროპა ხდება. ყველა თავიანთი გულის საგულეში დაბრუნების სურვილით იწყებს საერთო მასკარადს. თითქოს დუნაიც უერთდება ამ ყველაფერს ისევე, როგორც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში მიმობნეული ორთოდოქსი ბალკანების გულები. დროის ირონია, შიფთარები გამარჯვებას სეიმობენ. კოსოვო მეტოხია დემოკრატიის, თავისუფლების, ძმობისა და ერთობის სახელით ჩამოგლიჯეს სერბეთს. ამით მხოლოდ შიფთარები ხარობენ. 2008 წლის 17 თებერვალი კოსოვოს ეგრეთ წოდებული პარლამენტი დამოუკიდებლობას აცხადებს. 18 თებერვალი კოსოვო ერთდროულად რამდენიმე ქვეყანამ აღიარა. შავი ქლიავის და მონასტრების მიწა დადუმებულია. მთებიდან ისმის მოკლული დედების სულების ქვითინი. მალე გამოჩნდება მხსნელი. გავა დრო, წლები, საუკუნეები. სერბი დედები კვლავ მოუყვებიან შვილებს თავიანთი მიწის, კოსოვოს ახალ გმირებზე. გმირებზე, რომლებმაც ქრისტეს სახელით შიფთარები დაამარცხეს. 1999 წელს ნატოს ავიაციამ ბელგრადის მასობრივი დაბომბვა დაიწყო. ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა სუვერენული სახელმწიფოს წინააღმდეგ საომარი კამპანია წამოიწყო. სერბული მხარე იძულებული გახდა კოსოვოში ალბანელი სეპარატისტების წინააღმდეგ ცეცხლი შეეჩერებინა. ომის დასრულებისთანავე მოხდა 1244 UN რეზოლუციაზე ხელმოწერა. რეზოლუციის თანახმად სერბეთის ჯარი კოსოვოდან გავიდა. ისინი სამშვიდობო ძალებმა ჩაანაცვლა. 250,000 სერბმა დატოვა კოსოვოში საკუთარი სახლი. მოკლულია 10,000-ზე მეტი ადამიანი. 5,000-მდე კი უგზო-უკვლოდ დაკარგულად ითვლება. კოსოვომ 2008 წლის 17 თებერვალს დამოუკიდებლობა გამოაცხადა. I